მოგესალმებით. ჩვენ ისევ თქვენთან ერთად ვართ დილის გამამხლებელი ვარჯიშებით. მე თათია ვარ დონაძე, ჩვენთან ერთად კი არიან სპორტული და სამაჯურსა საკვების სტუდია გრაციას მოცეკვავები. მოდით მოემზადოთ ყველამ ერთად და დავიწყოთ დილის გამამხლებელი ვარჯიშები. დავიწყოთ. 1 2 3 4. ერთხელ ვიხრებით გვერდზე, შემდეგ წინ ბოლომდე. ისევ გვერდზე, ბოლომდე. გვერდზე, ბოლომდე. ანუ მთელი სხეული გადაიტანეთ სამ მხარეს. შემდეგ წინ, მოდით შევცვალოთ ხელი და მოემზადოთ. მარჯვნივ, დაბლა. 1 2 3 4. კარგად დაგვაკვირდით და ზუსტად გაიმეორეთ თითოეული მოძრაობა. გავაკეთოთ თეზოების ვარჯიშები. მარჯვენა ხელი თეზოზე ქონდეს, რომ არ შეგვიძლოს ვარჯიშის დროს და დავიწყოთ. ვაკეთოთ ასეთ ვარჯიშს. ხეხვწევთ ოდნავ ზემოთ. ოდნავ წამოწევთ კი საკმარისია, რომ მთელი ეს კონცი ჩაიხსოს, ანუ გალიფე. და თქვენი თეზოები უფრო ლამაზი გახდეს. გადავინაცვლოთ მეორე მხარეს. ვაკეთებთ ყველაფერს ორივე ფეხით და იგივე რაოდენობით. საკმარისია. ვაგრძელებთ ჩვენს ვარჯიშოს, პოზიცია უცვლელია, უბრალოდ ბრუნდებით ოდნავ დიაგონალურად და ამ შემთხვევაში უკვე ფეხი გაჭიმულია ბოლომდე. ვაკეთებთ ფეხის აწევებს. ამ ვარჯიშის დროს უკვე საჯდომის კუნთი მუშაობს და გვერდითი კუნთები. გავაგრძელოთ. კარგია, თუ ჩქარტემში შესრულდება ეს ვარჯიშები. ეხლა უბრალოდ ნელა გავაკეთოთ შედარებით, რომ კარგად დაიმახსოვროთ და გაითავისოთ ეს ვარჯიშები. მოდით ხარა შევცვალოთ. ამ ვარჯიშის დროს აქტიურად იწვება კალორიები, განსაკუთრებით კი იმ არეში, რომელიც უკვე გითხარით, ანუ ეს არის გვერდები და საჯდომი. და თუ თქვენ ზუსტად ეს პრობლემები გაწუხებთ, ამიტომ მეტი რაოდენობით გააკეთეთ ეს ვარჯიშები. 1 2 დღეისათვის სულ ეს იყო. მინდა გითხრათ, რომ მუსიკის თანხლებით ვარჯიში უფრო სასიამოვნო და ეფექტურია, ვიდრე მის გარეშე. ამიტომ ჩართეთ თქვენთვის სასურველი მუსიკა. ივარჯიშეთ, ან უბრალოდ იცეკვეთ თავისუფალ დროს, ნახევარი საათი მაინც. მე ხვალამდე დაგემშვიდობები. ნახვამდის.